აჩაღური თავდასხმა ვანის რაიონის სოფელ ფერეთაში არველაძეების ოჯახს 4 უცნობი პირი გვიან ღამი დაესხა თავს ოჯახში მხოლოდ დედა და მცირეწლოვანი ბავშვი იმყოფებოდნენ. თავდასხმელებმა დედა-შვილი სამართებლით გადაცხელი უთოთი აწამეს. ჯერ დედა დასერე სახეზე, შემდეგ კი ძინარე ბავშვს გახურებული უთოთი დაუწეს კიდურები. ისინი ქეთევან არველაძისაგან ფულს ითხოვდნენ. ოჯახში ოქროს ნივთების პოვნის შემდეგ კი მძარცველები გაიქცნენ. ნაწამები ქალის თქმით, ერთ-ერთმა მძარცველმა მისი ბიძაშვილი სახელი ახსენა, რომელმაც სავარაუდოდ მათი ოჯახის ფინანსურ მდგომარეობა ბაზე მიაწოდა დამნაშავეებს ინფორმაცია. დედა-შვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დროისათვის დამაკმაყოფილებელია. პოლიცია შემთხვევის ადგილზე მძარცველების გაქცევის შემდეგ მეზობლებმა გამოიძახეს. 9 საათი იყო, მეზობელთან ვიყავი გადასული და მე მალე წამოვედი იქედან. იქედან რომ წამოვედი, ეგრევე დავწექი. ათი იქნებოდა სადღაც 20 წუთი გასული, რომ დამაჭირენ პირზე ხელი. Да сундка რომ შემეკრა, სუნთქი შეკრის დროს გამომეღვიძა. Რომ გამომეღვიძა, დავინახე ის პირბადიანი ახალგაზრდა პიროვნება. ხო და ასე მითხრა არ იყვირო, არა მეთქი არ ვიყვირებ თქვა. ხო და რო ავდექი ამ აიმას წამოუჯექი ზევით, რა გინდა თქო და რა მინდაო და ფულიო. ფული მომეციო. მე ვთხარი ფული არ ამაქვს თქო. კიო გაქო ფული, არ ამაქვს მე ვთხარი ფული თქო. რო გოუძალდი ძან რო არ ამაქვს, არ ამაქვს, არ ამაქვს თქო, მე რაღაცნაირი ის ბრიტვა იყო თუ რა იყო, მე თვითონ ვერ დავინახე, როგორც ასეთი ფეჩატკები ეჭირა. ხო და მისმევდა სახეზე. მეუნებოდა, ხომ გაქვს ფული, მომეცი, არ ამაქვს მე თქვი დამისვებს. კიდე ის 1, 5, ჯერ 10 ჯერ გამიმეორე ასე.